თვალებს არასდროს იღებავ, აღარც იგრძელებ წამ-წამს, კარებს დაღლილი მიღებ და ჩვენი ცოლ-ქმრობაც აღწამს. შენი კაბები დაგრძელდა, ბიჟუტერია გაცვდა და ლოგინივით გაცივდა ნაზი ღიმილი ღაწვდა. ბარათებს აღარ მიწერ და სიცელქეც სადღაც გაქრა, დღეს ბავშვთან ყოფნა მიწევდა, არ დაიძინა, რა ვქნა. სახსოვარ ნივთებს დაუწყე საფუძვლიანი უბორკა, რაც ბედნიერი დღეების გადავიწყებას უფრო ჰგავს. ჩვენი პაემნის ადგილად სამზარეულო დაგვრჩა. აღარ მნებდები ადვილად, გამოსავალიც არ ჩანს, ყვავილებს აღარ მაბარებ სამსახურიდან მოსულს. მუცელსაც აღარ მაკარებ ვალდებულებით ორსულს. გაზეთის კითხვას მაძალებ, ვნება წააგავს მიტკალს, სულ მეუბნები მაცადე გაზზე სადილი მიდგას. ლოგინში გაჩნდა საზღვარი, ნეიტრალური ხაზი. ხარ ჩემი ბედინაცვალი, გაშიშვლებული ბრაზი. ღამის პერანგით იძინებ წიგნებითა და ქსოვით. ურთიერთობის სიცივე, ურეაქციო ცოლით.